საქართველოს საპატრიარქო სვეტიცხოვლობის დღესასწაულთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. სრულად გთავაზობთ განცხადების ტექსტს. მრევლის საყურადღებოდ წინასწარ გილოცავთ სვეტიცხოვლობის დიდებულ დღესასწაულს და გისურვებთ ღვთის შეწევნასა და მის მფარველობას. ამასთან გაცნობებთ, რომ წელს მცხეთის მუნიციპალიტეტის მერიის გადაწყვეტილებით ტაძრამდე მისასვლელი სატრანსპორტო საშუები გაუქმებულია და არ იქნება საჭირო, თუმცა გარკვეული შეზღუდვები ნახორციელდება. კერძოდ, მათ განცხადებაში ნათქვამია, რომ 14 ოქტომბერს მთელი დღის განმავლობაში მოძრაობა მცხეთაში იქნება ცალმხრივი. ფარნავაზის მოედნიდან მცხეთაში შემოსული ავტოტრანსპორტი ცალმხრივად იმოძრავებს კოსტავას ქუჩით დასავლეთის მიმართულებით. მცხეთაში დასავლეთიდან შემოსულ ტრანსპორტს კი ბებრის ციხიდან თეატრონის მიმართულებით შეეძლება გადაადგილება. საქართველოს საპატრიარქო 12 ოქტომბერი 2023 წელი. Профессиули განათლების მიმართულებით დაგეგმილ სიახლეებზე, კადრების დეფიციტზე და ამ დროისთვის არსებულ მდგომარეობაზე Media Holding კვირას პრესკლუბში პრესკონფერენცია გაიმართა. Როგორც კოლეჯი სპექტრის დირექტორმა მათე ტაკიძემ აღნიშნა, სახელმწიფო და ბიზნესი პროფესიული განათლების განვითარებაზე პასუხისმგებლობას ერთად აიღებენ. მან პროფესიული განათლების განვითარების ახალი ხედვა შეაფასა, რომლის წარდგინებაც ცოტა ხნის წინ გაიმართა. ერთადერთი თემა, რომელიც გვინდოდა, რომ მაქსიმალურად ყველასთვის ხელმისაწვდომი და სისტემური ყოფილიყო, ეს ბიზნესის პროფესიულ განათლებაში შემოსვლა გახლდათ. ეს სერიოზული პრობლემა იყო, ამიტომ ვფიქრობ, რომ სისტემურად მთელი საქართველოს მასშტაბით რეგიონებში არსებულ კოლეჯებში კერძო სექტორის შესვლა, მათი თანადგომა, ჩართულობა პროფესიულ განათლებას პრესტიჟს შემატებს, განაცხადა მათე ტაკიძე. მისი განმარტებით, დღეს ბევრი ახალი პროფესია, რომელსაც დანერგვა და კადრების მომზადება სჭირდება. ჩვენ უნდა მოვახდინოთ ყველა საჯარო სკოლის მოსწავლეების ინფორმირება, მათ უნდა მისცეთ არჩევანის საშუალება და პროფესიული განათლება გახლავთ ის მოკლე გზა წარმატებისკენ, როდესაც შეგიძლია ძალიან პატარა ასაკში ქონდეს პროფესიული განათლების ერთი რომელიმე მიმართულება და ძალიან წარმატებულად დასაქმდე ამა თუ იმ კომპანიაში და შემდგომ თვითონ შეიძლება გადაწყვიტოს, სად გააგრძელო, როგორ გააგრძელო ცხოვრება და განვითარება გნებავს თუ არ გნებავს, თვითონ მიიღო ამაზე გადაწყვეტილება. რაც შეეხება მეთოდებს, გეტყვით, რომ შემდეგი ორი წლის განმავლობაში დაიხვეწება, დაიწყება პილოტირება ყველა საჯარო სკოლაზე ლაპარაკი. პირველ ეტაპზე იქნება რეგიონალური პილოტირების მიმართულებები და ამის შემდგომ უკვე საბოლოო ჯამში, როდესაც შეჯერდება ყველა ეს მეთოდოლოგია, ამის შემდგომ დაიწყება უკვე ყველა საჯარო სკოლას ათვისება და ვფიქრობ, რომ მოსწავლეს ექნება საუკეთესო საშუალება პროფესიული განათლებაზე სრული ინფორმირების, პროფესიული განათლებაზე წვლომის, ხელმისაწვდომობის და აქ აღარ იქნება არანაირი შეზღუდვები, იქნება გეოგრაფიული არეალის სრული დაფარვა და სრული ხელმისაწვდომობა პროფესიული განათლებაზე. ამიტომ არის მნიშვნელოვანი მესიჯი ზუსტად საშუალო სკოლებში პროფესიული განათლების შეტანა და მისი ვალდებულებად გახდა. მეორე თემა, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი, ეს არის სიცოცხლის ნოემბრის თვიდან, უკვე 15 ნოემბრიდან ბიზნეს ეძლევა საშუალება მიმართოს სახელმწიფოს, შევიდეს პროფესიულ განათლებაში და აქ იყოფა რამოდენიმე ეტაპა, ძალიან საინტერესო არის. პირველი, შეუძლია რომელიმე პროფილური მიმართულება აიღოს, რომელიმე პროფილურ მიმართულებაზე გააკეთოს განაცხადი და უშუალოდ ერთი კონკრეტული პროფესია აიღოს და ამაზე კონდეს მას აქცენტირება, გააკეთოს ინვესტირება, თან ამავე დროს სახელმწიფო ეუბნება, რომ თანაინვესტორი სახელმწიფო იქნება, მზადარია თანაინვესტორობისთვის, რაც არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ სახელმწიფო და ბიზნესი ერთად აიღეს პასუხისმგებლობას პროფესიული განათლების განვითარებაზე. მეორე თემა არის ბიზნეს შეთავაზება, ეს არის მენეჯმენტში მისვლა და დაუშვათ პროფესიული კოლეჯების მართვის სისტემა, შეუძლია ესევე მესამე მიმართვა, რომელიც არის ახალი პროფესიების შექმნა, ახალი შინაარსის შექმნა და კოლეჯებთან ერთად განვითარება და მისი დანერგვა და თქვენ მოგესალმებით, რომ დღეს არის ძალიან ბევრი ახალი პროფესიები, რომელსაც დანერგვა ჭირდება, რომელსაც ჭირდება კადრების მომზადება და ჩვენ მუდმივად განვიცდით ამაზე, მუდმივად საუბრობ და ამ საკითხზე ბიზნესი საუბრობ, ჩვენ საუბრობ და ყველანი ერთად საუბრობ საზოგადოება, რომ ჩვენ გვაკლია მწვავე დეფიციტი დგას კადრების საქართველოს და რეალოდ ესე არის, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ თუ ჩვენ ბიზნესთან ერთად ვითანამშრომლობთ, თუ ჩვენ გვექნება წვდომა ყოველდღურად ბიზნესთან კომუნიკაციისა და ურთიერთობებისა და ამერც მონეთ, რომ ამ შემთხვევაში წარმატება გარდაუვალია და რატო. ჩვენ კონტენტები, რომელიც იქნება პროფესიულ განათლებაში, თუ ჩვენ აუშორდებით ბიზნესის ხედვებს, ამ შემთხვევაში ჩვენს მიერ მომზადებული კადრები ვერ უპასუხებენ იმ გამოწვევებს, რომელიც ჭირდება ბიზნეს განვითარებას ქვეყანაში. დი
Гидостати Арсен Почхуам, სახელწოდების გამოფენა Симон Джанашиас, სახელობის საქართველოს სახელმწიფო მუზეუმში დაიხსნა. Საექსპოზიციო წარმოდგენილია გულსაკიდები, გულსაბნევები, მძივები, ქართული ორნამენტით ნაკვეთი ბროლის ლარნაკები, ლანგრები, კოლხური ბზისგან გაკეთებული ჭვირული ლარნაკები და დეკორატიული დანები. Ასევე გამოიფინა გამოჩენილი ადამიანების პორტრეტები, დასურათებული ვეფხისტყაოსანი ქართველი მეფეებისა და ისტორიული მოღვაწეობის პორტრეტები და სხვა თემატური ნამუშევრები. Გამოფენა მხატვარ Арсен Почхуас 100 წლის იუბილეს მიეძღვნა. Ღონისძიების ფარგლებში წიგნ ალბომის წარდგინებაც გაიმართა. Ალბომში საზოგადოება გაეცნობა მხატვრის თანამედროვე დიდი მოღვაწეების შეფასებასა და ლადო გუდიაშვილის წერილს Арсен Почхуас შესახებ. Წიგნში მიმოხილულია Арсен Почхуас შემოქმედება და მისი მნიშვნელობა ქართული სახვითი ხელოვნების განვითარებაში. Წინა სიტყვაობაში თავმოყრილია გამოჩენილი ქართველი მოღვაწეების გამონათქვამები მისი შემოქმედების შესახებ. Წინა სიტყვაობის ნაწილი ეძღვნება ხელოვანის მიერ ქვაშვეთის ტაძრის ფრესკების შექმნასა და ლადო გუდიაშვილთან ურთიერთობას, ბროლზე ქართული ორნამენტებისა და ფიგურული გამოსახულებების შექმნას. Დიდოსტატი Арсен Почхуам სახელწოდების გამოფენას ეროვნული მუზეუმი 22 დეკემბრამდე უმასპინძლებს. Შესანიშნავი ქართველი ხელოვანი, ქართული ჩუქურთმის დიდოსტატი Арсен Почхуа 100 წლის გახდა და ჩვენ ბატონი Арсенის მეუღლესთან, მის ოჯახთან ერთად შესანიშნავი თანამშრომლობის შედეგად თბილისში ეროვნულ მუზეუმში მისი შემოქმედებისადმი მიძღვნილი ეს საინტერესო გამოფენა მოვაწყვეთ. Ეს გამოფენა ჩემთვის თითქმის სასიცოცხლო მნიშვნელობის არის. მართალია, ამ გამოფენას სიხარულთან სევდაც ახლავს მისი არ ყოფნის გამო, მაგრამ მისი სული ტრიალებს აქა და მადლობა სწირავს ყველა იმას, ვინც ეს ამ შემოქმედებას სინათლე ანახა. გამოფენა არის ძალიან საინტერესო, მრავალფეროვანი, როგორც თემატურად, ისე შესრულების თვალსაზრისით. Так არის წარმოდგენილი ბატონი Арсенის შემოქმედების ფაქტობრივად მთელი სპექტრი. Ეს არის არაჩვეულებრივი და უნიკალური ხეზე კვეთილობა. Არის ასევე მისი ესკიზები, რომელიც არის შესრულებული როგორც ხეზე კვეთის ნიმუშებისთვის, ასევე უბრალოდ მისი ფანტაზიით შესრულებული ქართული უნიკალური ქართული ორნამენტი. Არის ასევე პასტელში შესრულებული ნამუშევრები, მამონტის ეშზე კვეთილობა, რომელიც მცირე ფორმებით არის წარმოდგენილი და მოგეხსენებათ, ეს მასალაც გამორჩეული და განუმეორებელია და მისი ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი ქართული ორნამენტით დამუშავებული ბროლის ლარნაკებია.